Ecabeselia dres hotel Metevzeb Shechta. Metevzeb ma majoritar deputați care mu dați sa ministru să șoamd gomlobastchoes. Rata sezonis gaxnam de hutmetit rit adre, ministr stevza obis nebartua daeshua. Tchonas sama sam de ademienis helmut era ertvoda. განსაკუთრებული გარემოებები არსებობდა მართლაც გამომდინარე იქედან რომ ის თევზი რომლის დაჭერასაც აპირებენ ან რომლის თევზჭერითაც არიან დაკავებული მეთევზეები და ამით ასობით ოჯახი პრაქტიკულად ირჩენს თავს ამის შესაძლებლობა არსებობს და ამით არანაირი პროცედურა არ ირღვევა, უბრალოდ ჭირდებოდა როგორც განსაკუთრებული და საგამონაკლისო გარემოება მინისტრის ბრძანება. მეთევზეთა თქმით, ქვირითობის სეზონი უკვე დასრულებულია და გარემოს არანაირი ზიანი არ მიადგება, თუ კი სეზონი 15 დღით ადრე გაიხსნება. Პრობლემები იმდენი იყო, რომ მეტეოროლოგებმა ხან ვინ მოგზადა, ხან მოგზადა, აი დღეს გადაწყდა ნამდვილად ჩვენ ქალაქში ერთ-ერთი ძალიან დიდი საქმე. Ეს საქმე მოკლედ რამდენი წელია აგადაწყვეტილი ეს. Პრობლემა ქონდა რამდენი წელი ამას არ მოვადგა და დღეს გადაწყდა კი ჩვენ სასეკეთოდ მეთევზეების. ხო და ყველას მადლობას მოუხდით რომ ქალბატონი ეკა აგერ კაკულია ირაკლია ნუ ვინც არის ხო აი ხელმძღვანელობა ჩვენ დღეს რო გადაგვიწყდა ეს ამბავი. მეთევზეები თევზის რეწვას უახლოეს დღეებში დაიწყებენ.